ამ ვიდეოში მინდა ველარჯიშოთ წინადადებების და მოცემულობების, gagebasa და mathi მათემატიკური გამოსახულობების ჩაწერაზე. Ну, ханда хан схадია amas <muchos> ფრჩხილებითაც გავაკეთებთ, ფრჩხილების გამოყენებით. დავიწყოთ და მოდი თუ თქვენ ქსურთ შეიძლება დააპაუზოთ, თქვენც სადოთ და შემდეგ ერთად გავაგრძელოთ მაგალითების გაკეთება. პირველი წინადადება ამბობს ასეთ რამეს: 700-900-19 გაყოფილი 2-ად. Ну, გაყოფილი 2-ად ან გაყოფილი 2-ზე, სულ ერთია. 700 - 19, Schülerstraße - 19, ყოფილი შუაზე ვთქვათ. ესე იგი 700 - 900 - 19, ჯერ უნდა შევულდეს ეს გამოკლება, ამიტომ ამას ფრჩხილებში ვწერთ. ჯერ ეს გამოკლება შევულდება და შემდეგ ეს يقופה უკვე 2-ს. ეს არის აი ამ წინადადების ერთ-ერთი სახე მათემატიკური ჩანძერის. კარგი, გადავიდეთ შემდეგზე. თუ გინდათ ისევ და აპოზიტ ვიდეო და თქვენ ისწადეთ, ამის არ მოხსნა. 3 * 56-სა და 7-ის ჯამი. ესე იგი, გვეგონებიან რა? 3 * მრავდება რაღაცა ჯამზე. ანუ გვაქვს სამი რომელთც მრავდება რაღაცა რიცხვების ჯამზე. ესე იგი 56 + 7 ჯერ უნდა იყოს ფრჩხილებს ჩასმული, რადგან პირველი ეს სრულდება და rato. იმიტომ რომ ჩვენ სამს ვამროლებთ ამ ჯამზე, საცად რომელ იმეზე არ ვამროლებთ. ესე იგი ჯერ ეს ჯამი უნდა გქონდეს რომ შემდეგ გავამროლოთ სამზე. ამიტომ ჯერ ჯერ ფრჩხილებში ეს სრულდება მოქმედება და მივიღებთ რაღაც ჯამს და შემდეგ ეს გამროლდება უკვე სამზე. ამიტომ აი ესეთი სახით ჩაგუწერთ. შეგვიძლია უფრო კომპაქტურადაც ჩაგუწერა, შეიძლება ამას შეხოთ მომალში, კი არა, ალბათ უეჭველად შეხდებით 3 და შემდეგ უბრალოდ ფრჩხილები და ფრჩხილებს შორის გამოსახულება რაც არის ის და rato. იმიტომ ეს პირდაპირ გულის ხმებს გამროლებას. აი ესეთი შანაწერი, როგორც ხედავთ, აი ახლა აქ რაც დაუწერი 3, მეორე პირდაპირ ფრჩხილები, გულის ხმებს სამჯერ 56+7. ნაავ ამ შემთხვევაში რაც გიწერია აქ. შეიძლება ეს გამოსახულება ფრჩხილების გარშე ჩაგუწერა. მაგრამ მაშინ მივიღებდი ცხადია არასწორს, იმიტომ რომ გამოგვივიდა და ესეთ რამე. 56 გამრავლებული 3-ზე ან 3 * 56-ზე და მე ორი ამას +7. ეს არ არის იგივე, რასაც გვეუბნება პიროვა. ანუ პიროვა გვეუბნება რომ გვაქვს ორი რიცხვი, ჯამი რომელიც 3-ზე მოルドება. აქ პირველი რიცხვი მოルドება 3-ზე და შემდეგემატება 7, რაც ცხადია, რომ შედეგად მოგვცემს აბსოლუტურად განსხვავებულ პასუხს. ანუ 56 + 7-ის 3-ზე გამრავლი არის სხვა და 56-ის 3-ზე გამრავლს + 7 არის სხვა. კარგი, მოკლედ ამ ასე ხ сути ჩავსვა, ამ ჯამს თუ ჩავსვათ ფრჩხილებში, მაშინ ის იქნება სწორი ჩანაწერი. ნუ წინადადების მიხედვით წხადი. შემდეგი, ესე იგი, 3 ჯერ 56 + 7-ის უბრალოდ 3 ჯერ 56 + 7-ი ესე ვიტყوي მოდი. უფრო დამობნეველი რომ არ იყოს. ანუ 3 ჯერ 56 გვაქვს ახლა 1 წევრი, ნახეთ. ამ ჯამს ვიღებთ, მაგრამ 3 ჯერ 56-ა აქეთად 1 წევრი და მეორე წევრი არის 7. მეორე წევრი არის 7. ეს არის ზუსტად ის ვარიანტი, რაც წინა შემთხვევაში იქნება და არასწორი. ანუ აქ ხედავთ სვანაი რა და აცნობდება დაწერილი. აქ არის ჯამი, რაღაცისა და რაღაცისა, და პირველი რაღაც არის 356 და მეორე რაღაცაა 7. ფრჩხილებში ახს მაქვს აუცილებელი არისო, მაგრამ მაინც უფრო ცხადი რომ გამი გამختار იყო რომ ჯერ გამროულება უნდა შესრულდეს და შემდეგ უნდა დაემატოს 7, ესე გავაკეთე. შეგვიძლია ეს არც გავაკეთებინა და უბრალოდ რომ დაგვეწერა 56, ანუ უბრალოდ 3-ის და 56-ის გამრავლება, ანუ 3 * 56 და ამას მეორე პლუს 7, ეს იგივე იქნებოდა, იმიტომ რომ გამრავლება შესრულდება ჯერ და შემდეგ შეკრება. ანუ რომ ჩაგვეწერა ეს იგი ესეთ სახით, მაინც დავწერ ესეთს 356 + 7. ამის წაკითხვა ასევე შეიძლება როგორც 356-სა და 7-ის ჯამი, რასაც წინამდებად ამბობთ. იმიტომ რომ მათემატიკური შეთანხმების შესაბამისად ყოველთვის ამროულ ანუ ყოველთვის ჯერ ვიצmathfrakთ გამრავლებਿਤ. შეიძლება ითოთ ცეს წესი, თორედი შეიძლება თავად დაიმახსოვროთ, რომ ჯერ სრულდება გამრავლება და შემდეგ სრულდება უკვე ნიმატება. მოდი, ცხადი რომ იყოს, ფრჩხილებში ჩასმან რომ არ არის შეცდომა, მაინც გამოვიყენოთ ექტა, ამიტომ ფრთხილებს ჩავსვით ეს გამოსახულება და ეგრე მივიღოთ პასუხად. ანუ პასუხად იყოს აი ეს. შემდეგ ესე იგი, 53-ს - 16-სა და 11-ის ჯამი. აი ეს არის საინტერესო მაგალითი საკმაოდ. ანუ ჩავწეროთ მოდი 53-ს აკლდება რაღაც და ეს რაღაც არის 11, 16-სა და 11-ის ჯამი. მოდი დავწეროთ შეიძლება ესე იგი 53-ს ვაკლებთ ჯამს, რომელიც არის 11, 16-სა და 11-ის ჯამი. 16 + 11. ახლა ფრთხილები გონიშნეს რომ ჯერ უნდა გამოთვალოთ ჯამი და შემდეგ ამ ჯამს უკვე გამოკლებთ 53-ს. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ კონდეს ფრჩხილები. ნახეთ თუ დავწერთ ჯერ 43-ს - 16-ს და მეორე + 11-ს, ანუ უბრალოდ ფრჩხილებს საერთოდ თუ არ დავწერთ აქ ту го იქნება 43 - 16 + 11, машин jer gamokleba shesruldeba. Jer 43s gamokleba 16 da shemdeg miemateba 11 amas. Am shemtkhovashe ikneba svonairi pasvخي. Nakhet, pirvel shemtkhovashe gvak's 43s minus ragats didi rits'vi, imt'ono 16 + 11. Da meor shemtkhovashe ar aris ase. Ano es nishnalovani. Shkhilebis garashe ver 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 gavaketebt stor operatsia sam shemtkhovashe. Ano jer unda sheikribos es rits'qve da shemdeg gamok'ldes 43s. Moin chot'a zainteresovaris ugra, zainteresov gakhda upro. ეხონახოთ ესე იგი 10 ჯერ 104-ისა და 8-ის განაყოფი ესეთი წინამდებება. ესე იგი 10 ჯერ 10 ჯერ 104-ისა და 8-ის განაყოფი. ესე იგი 10 გამრავლებთ რაღაცა განაყოფზე. ანუ რადგან განაყოფია ნათქვამი, გამოვიდოდა ჯერ უნდა შესრულდეს გაყოფა და შემდეგ შედეგი შემდეგი გამრავლება უკვე 10-ზე. ანუ 104 ჯერ უნდა გამრავლდეს, უბრალოდ ჯერ უნდა გაიყოს 8-ზე და შემდეგი შემდეგ გამრავლდეს 10-ზე. როგორც წინა შემთხვევაში ვთქვი, აქაც შეიძლება გამოვიყენოთ ერთგვარი შემოკლებასავით და დავუწეროთ 10-ზე გამრავლება, გამრავლებების ნიშნის გარაში, ანუ პირდაპირ 10 ჯერ 104 გავყოფილ როაზე, სადაც, ну, პირდაპირ გამრავლებების ნიშანს არვეტენებთ და უბრალოდ ფრჩხილებს მიუწერთ 10-იანს. აი ესეთი გამოსახულება. და მოდი ახლა ეს ბოლოს გავაკეთოთ. ესე იგი, 4 ჯერ მეტი, ვიდრე შემდეგი გამოსახულება 175 - 58. 4 ჯერ მეტი ვიდრე 150 175 - 58. ეს არის ბოლო რაც უნდა დავწეროთ. ესე იგი, 4 ჯერ მეტი ნიშნოს, рас, გამროვლებს 4-ზე. ჩავწეროთ მოდი 4 გამროვლებული 150-ს - 58-ს რომელსაც ფრჩხილებში ჩავწეროთ. 150, 150 რაშია, 175-ს - 58-ს. ისევ შეგვიძლია ესე იგი გავწეროთ, დავწეროთ გამროვლების ნიშნის гараჟე ეს ყველაფერი. ანუ 4-ჯერ 175-ს - 58. 4-ჯერ 175-ს - 58. ანუ ფაქტობრივად ვწერთ 4-ჯერ რაღაცა სხვაობას. და სხვაობა არის აი ეს რაც ფრჩხილებში ზის. ანუ ორივე ჩანაწერის ხადია ეს სწორია და გავიმეორებ რომ თუ ამას ჩავუერთებთ ფჩხილების гараჟეში თურჩხილებს არ გამოიყენებთ მაშინ იგივე შეცდეს ვერ მიიღებთ იმიტომ რომ ფჩხილები რომ არ ყოფილიყო ჯერ გავამბравლდით და შემდეგ გამოვაკლებდით ანუ მიიღებდით ესეთ რაღაცა ნუ ეს არ არის იგივე ხადია რაც წინამდებარეში წერია ეს არიქნებოდა იგივე და მიიღებდით განსხვავებულ პასუხს მოკლედ კარგი აი თქვაც ვინმე მოვიდა სიტუვაზე ჩვენთან კუთხაში და გვაჩვენა ორი განსხვავებული გამოსახულება магальти мой поупонать раз. Так вот, первый грамосахулеба, рацман гоачвена, иго эсэти. Модди арцамикитхавам грамосахулебас давцеру убрауот, аджубებს. Чацерут ай, рагац убрауот ძალიან диди риццвеби. Ар арцамикитхавам, потому что минишнебас авиц იქნება саварауот. Моглед эст-1 არის ай ეს грамосахулеба, рац айхлаханс давцერი, რომელიც уцноба гоачвена. Да даушват მეორე грамосахулеба იყოს შემდეგнаир. მეორე грамосахулеба იყოს ай эсэти сахис. Всё. ਦੀ რიცხვები, მიმძიმები არასწორი არ მოდის ਖੁანერად დავწერ. ਕੋਲੇ და ეს არის 1 19375556 66 და მეორე არის 273 399. კარგი, ხა შემდეგი გამოსახულება იყოს ესეთი. შემდეგი გამოსახულება იყოს ესეთი. 273 399-ის აკთან გვეკითხებიან, რომელი არის უფრო დიდი. Ну შეიძლება взлиос стуნებამ და ცადოთ რომ გამოუწეროთ ეს ნაწილი და გამოუთვალოთ. ან გამოვიყენოთ კალკულატორი, ან ის მივშვახერხი და ამ დიდ რიცხვების შესაკრავად მოკლედ მივხვდეთ აი ესეთ ხერხებს, მივხვდეთ, კი არა, გამოვიყენოთ ესეთ ხერხები და მერე გავამრავლოთ ეს ორზე და დავწეროთ აქ პასუხი. და მერე იგივე გავაკეთოთ ქვემოთაც. ამ რიცხვებს ზე ვიჩალითოთ რაღაცები შევკრიბოთ, ასე შემდეგ და შემდეგ ესეც გავამრავლოთ 7-ზე და ნახოთ პასუხი რა არის, მაგრამ ეს არის ძალიან რთული. საკმაოდ ბევრი დროს მოითხოვს. შეიძლება შეცდომაც დავუშვათ. მაგრამ არ არის სამში გამოთვლა აუცილებელი. ასეთი მაგალითისთვის ეს არ არის აუცილებელი, იმისთვის რომ ეს არის ორჯერა ეს რაღაცა დიდი უზარმაზარი რიცხვი, რაც დაახლოებით 200.000 რაღაც იქნება. ეს არის 7ჯერ იგივე რიცხვი დაახლოებით 200.000 რაღაცა. ისა მიახლოებით 200.000. ცხადია 7-ზე რომ გამოვმართოთ, უფრო დიდი რიცხვი იქნება ვიდრე რომ გამოვმართოთ 2-ზე. ამიტომ ყოველთვის სანამ დაიწყებთ გამოთვლას, ჯერ ერთით დამფიქრდით და დააკვირდით სტრუქტურა როგორი არის გამოსახულების. ну сейчас здорово, რომ ძალიან მეوري კარგი მინიშნება მიიღოთ. ეგრევე დაინახოთ რომ ამ მაგალეთში ჯერ გვაქვს ორჯერ რაღაც და მეორე შვიდჯერ იგივე რაღაც. Ну, ცხადია რომ შვიდჯერ რაღაცა უფრო დიდი იქნება ვიდრე ორჯერ რაღაცა, ხო? ეს მარტივი ცალსახალოგიკა არის და 아무том პირდაპირ შეიძლება ერთ გამოფულს гараჟে ცეს გააკეთოთ. იმედია გამოგადგათ ეს ვიდეო.